თქვენ მომყვებით მე ვეცდები რომ მე ვიარო ნელა არ აგაჩქაროთ სტრესი არ შეგექმნათ შესაბამისად გავაკეთებ 5-10 წუთიან შესვენებებს თუ რაღაცა წყალი დავლიოთ ან რაღაცა შესაბამისად გავაკეთებთ ფოტოსტოპებს ანუ სურათებსაც გადავიდეთ მაგრამ გაითვალისწინეთ ერთი რამ როცა ჩვენ მე დავდგები მივდივარ წინ დავდგები გავჩერდი ხო თქვენ იგრმებით ჩემს ირგვლივ მე შესაბამისად შემიძლია მოგცეთ ფოტოსტოპი შეიძლება ფოტოსტოპი საუბრის ჩატარების შემდეგ მოგცეთ ანუ გააჩნია გარემოებას ჯერ ვატარებ საუბარს როგორც წესი და რიგი მოკლედ 10-15 წუთიანზე შემდეგ თქვენ შეგიძლიათ რასაკვირველია ღირსშესანიშნაობების წინ გადაიღოთ სურათები ჩემი თხოვნა იქნება ბავშვებო არ ჩამოვჭეთ ერთმანეთს თორე ტური ჩაგვეშლება ვეცდებით რომ ეს ამ ტურმა ჩაიაროს ყველანაირად ძალიან აი კორექტულად გაცნობიტი თვალსაზრისით იყოს დახუნძული შინარსიანი რომ თქვენ რაღაცა აი ძალიან დატვირთულები პოზიტიური ენერგიით წავიდეთ სამყაროში ეხლა ჩვენ როგორც წესი თბილისის ტური საკმაოდ დიდია საკმაოდ ხანგრძლივია ზოგჯერ იტევს 3 საათს სამწუხაროდ მაგრამ ჩვენ ახლა გავდირაიდე რომ ბავშვები ხართ მე ვეცდები რომ მოკლე ტური რაც მთავარი და ღირსეული არის თბილისის შესანიშნავი ის მიმოვიხილოთ კარგი წავედით აბა ეს არის თბილისის ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა აგებულია მოგვიანებით დაახლოებით მე-18 საუკუნეში მაგრამ აი ეს არის სომხური ეკლესია ეს ნიშანდობლივია სწორედ ის რომ თბილისში რამდენიმე თემი იყო სხვადასხვა თბილისი იყო ტოლერანტული ქალაქი იყო სხვადასხვა ეროვნების ადამიანები ცხოვრობდნენ აქ მეგობრულად მშვიდობიანად ძალიან იშვიათად რაღაცა ერთმანეთში ყოფილიყო რაღაც გაუქმებულები და ეს არის სომხური ერთ-ერთი ცნობილი სომხური ეკლესია აგებულია მე-18 საუკუნეში და ხედავთ თქვენ დღეს არის რაღაც ჩვენი სომეხი მეგობრებისათვის და თანამოქალაქეებისათვის რელიგიური დღესასწაული ერთ-ერთი და ისინი არის შესაბამისად უცნაური სახელებითაც გამომდინარე იქიდან რომ რა დარგი იყო განვითარებული ამა თუ იმ ეპოქაში მაგალითად ჩვენ გვხვდება ბამბის რიგი, სადაც მიმდინარეობდა ძირითადად ბამბის რეწვა, ანუ ტექსტილთან ჰქონდათ საქმე ძირითადად. იყო ასეთივე პურის რიგი, სადაც ძირითადად ხაბაზები იკრიბებოდნენ და აი ეს იქ იყო ძირითადად საწყობები. აქედან გამომდინარე შემორჩენს სახელები პურის რიგი. და გამომდინარე აქედან აი ამ ქუჩას, რომელსაც ახლა მეტეხის აღმართი ქვია, ისტორიულად ერქვა ღვინის რიგი. ანუ აქ იყვნენ მეღვინეები, რომლებიც კახეთიდან, კახეთიდან, საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოკვდათ ხოლმე აქ ღვინო და აქ იყო სულ ღვინის დუქნები და აქედან ეს სახელი შემორჩა. დღესაც გზამკვლევებში ბავშვებო მეტეხის ქუჩას მეორენაირად ეწოდება ღვინის აღმართი. ამის გარდა არის უამრავი ასეთები აი მაიდანში და სხვაგან არის ასეთი სახელები, რომლებიც ძირითადად პროფესიას, აი ამ ქრობას, რაღაც საქმიანობას უკავშირდება და აქედან გამომდინარე შესაბამისად დაერქვა აი სახელი. არის აქ ცოტა ხანგრძლივად მოგვიძებს გაჩერება. დავიწყოთ იქიდან, რომ ყველა ქალაქს, ისტორიულად ცნობილ ქალაქს აქვს, როგორც ადამიანს აქვს გული, ვიზრი და სხვა ორგანოები, ასევე აქვს ქონდა ქალაქს გული, ანუ ცენტრი, ანუ აკვანი, სადაც დაიწყო მისი ისტორია. სწორედ აი ასეთ ცენტრში, ასეთ გულში ვიყოფებით ჩვენ, რომელსაც ერქვა კალა. ანუ ჩვენს წინ რაც უბანი არის, ამას ისტორიულად ერქვა კალა. ან როცა ჩვენ საკითხი ექნება, ან სუბრაზე იქნებით, ან სადღაც მეგობრების წრეში, აი საიდან წარმოიშვა თბილისი, როცა შეგეკითხებიან ბავშვებო, პირველი უბანი იყო კალა. არ იყო მაშინ არ არსებობდა არც აბურდალო, არც ვაკე, არც ვერა, არც თემგაზე არ ვლაპარაკობ. სამზონად ასე შემდეგ. აი მაგალითად ეს ძალზე მნიშვნელოვანია. როცა ჩამოდიან უცხოელი ტურისტები, პირველ რიგში კითხულობენ, არა საბუდალოს, არა თემგას, არა დიდან, ანუ პირველ რიგში კითხულობენ, სად იყო თბილისის ძირითადი აკვანი, ძირითადი გული, ანუ კალა. აი როგორც პარიზისათვის ელისეის მინდვრები, ლონდონისათვის ბუკინგემის სასახლე, ვენეციისათვის დოჟების სასახლე და სან მარკოს მოედანი, ბათუმისათვის პიაცას მოედანი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი. მოგეხსენებათ თბილისი მრავალ ეროვანი ქალაქი იყო ყოველთვის და ამით ამოყოფდა თბილისი. გამომდინარე აქედან სახელიც მეტყველებს ამაზე, რომ სახელი თბილისი წარმოდგება თბილისაგან, სიტყვა თბილისაგან, აქ იგულისხმება თბილი წყალი, რომელსაც ჩვენ ნახავთ ცოტა ხანში და ეს წყალი იყო გოგირდის შემცველი.
გოგირდი როგორც წესი იყო ანტიბიოტიკური ნივთიერება, რომელიც კურნავდა ასევე ადამიანებს, მაგალითად დაჭრილის განკურნა შეიძლება შესაბამისად გოგირდისაგან. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით ლეგენდა თბილისის შესახებ, მაგრამ ეს ლეგენდა არ და ძირითადად თბილისის ისტორია ლეგენდებშია გახვეული და აი ვახტანგ გორგასალი ჩვენი დიდი მეფე, როცა სანადირო თუ იყო ჭალებში, თბილისის შემოგარენში არსებულ ჭარებში, მთელი თავისი ამალით მან მოკლა ერთ-ერთი ვერსიით შევარდენი, მეორე ვერსიით ირემი. ორივე ვერსია მისაღებია, ვინაიდან ორივე ვერსიით თბილისის წარმოშობა წყალს უკავშირდება. ანუ პირველი ვერსიით, როცა მან შევარდენი მოკლა და მეფური წესი იყო მაშინ, რომ ძირითადად ნადირობა მაშინ ხარ იყო ტოპი, ავტომატი, ქვემეხი და ასე შემდეგ, მაშინ ნადირობა მიმდინარეობდა მიმინოთი ბავშვები. და სპეციალურ მინინოთა უხუცესები იყვნენ, აი ფრინველთა უხუცესები იყვნენ, როგორც აი დავარქვათ მინისტრია. ხო და აი მიმინომ როცა მოკლა ისა შევარდენი, ერთ-ერთი ვერსიით ეს შევარდენმა იტრიალა ამ დროს მიმინოც იყო დაშვებული ზემოთ და ორივე ჩავარდნენ იმ ადუღებულ დუღარე წყალში და ორივე მოიხარშნენ იქ. ამის პატარა ზერდ სიმბოლურად პატარა სიმბოლიკურ ზერდ ჩვენ ვიხილავთ ახლა აბანოების უბანში ცოტა ხანში. მეორე ვერსიით ვახტანგ გორგასალმა მოკლედ რო გითხრათ არ შეგაწყნო თავი, ირემი მოკლა და ირემმა დაჭრილმა ირემმა იარა და მიიარდნო აი ამ წყალს, სადაც ამ ადგილებში იყო ძირითადად ეს გოგირდოვანი თბილი წყლები და რომელმაც უშველა ირემს, მობანა ის დაჭრილი მალამო და ირემი ამით გაცოცხლდა და ეს არის ლეგენდა, აი ესეთი. როგორც გითხარით, ყველა ვარიანტი ეს უკავშირდება თბილს, აქედან გამომდინარე თბილისი იყო თბილი ქალაქი და შესაბამისად თბილისში ცხოვრობდა უამრავი ეროვნების, დაახლოებით სტატისტიკურად 80 ეროვნების ადამიანი ბავშვები. დავიწყოთ მოკლედ. სპარსელები, აისორები, ქურთები, იეზიდები, სომხები, აზერბაიჯანელები, ბოლოს რუსები, ასე შემდეგ, უამრავი. ეს დამახასიათებელია თბილისისათვის იმდენად, რამდენადაც არასოდეს აქ არ ყოფილა ერთა შორის ანტაგონიზმი, ერთა შორის შუღლი. ამით ჩვენ ვამაყობთ და ვიამაყებთ ყოველთვის და ამით განსუფრებულები არიან უცხოელებიც, ვინაიდან არასოდეს ყოფილა დაპირისპირება. ისე მშვიდად, ისე ლაღად, ისე თბილისურად, ისე მეგობრულად ატარებდნენ ცხოვრებას. ამის დამადასტურებელი მაგალითი არის ჩვენს წინ რასაც ხედავთ. აი მარცხნივ წინ ჩვენ წინ მდებარე დიდი უზარმაზარი ციხე, ციტადელი, ეს არის ნარიყალა. ნარიყალა არის სპარსული წარმოშობის სიტყვა, რომელიც ნიშნავს დაუმორჩილებელი, აუღებელი ციხე. გამომდინარე აქედან თბილისისათვის ეს იყო ძალზედ მნიშვნელოვანი, ვინც თბილისს იღებდა, ან აღების სურვილი ჰქონდა, პირველ რიგში მას მხედველობაში ჰქონდა, რომ სურვილი ჰქონდა, რომ ნარიყალა აეღო. ხო, ნარიყალა აეღო. ნარიყალა მრავალი საუკუნეების მანძილზე ბევრჯერ დაინგრა, ბევრჯერ განადგურდა, ვინ არ გადაიარა თბილისის ზურგზე, არაბებმა, სელჯუკებმა, თურქებმა, სპარსელებმა, ყოველთვის იგროვდა, ყოველთვის შენდებოდა და ასეთი ნანგრევების შემოსა დღევანდელ დღემდე. როგორც ეს იქნება, მეოთხე საუკუნეში თბილისი არ არსებობდა და მაშინ დაპყრობილი იყო თბილისი და საქართველოს სპარსელების მიერ და სპარსელებმა როგორც კი შენიშნეს, რომ აი აქ მტკვარი ძალიან ვიწროვარი და ამდენად სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვანია, ხელსაყრელია. და ეს ადგილი იმდენად სტრატეგიულად მნიშვნელოვანი, აი ნახეთ, ვინც აი ამ ციხეზე გაბატონდება, ფაქტობრივად ქალაქი კონტროლის ქვეშ არის. იმდენად. აი და ამდენად უზარმაზარი სტრატეგიული მნიშვნელობის იყო ეს ციხე. მეოთხე საუკუნეში არის დაარსებული ეს ციხე, ნარიყალა ციხე და ძალიან მოდი გავაკეთოთ დროში, ძალიან დიდი ნახტომი და მე-18 საუკუნეში, როცა საქართველოს რუსების მიერ იყო დაპყრობილი, აქ იყო რუსებმა გააკეთეს სამხედრო ნივთიერებათა, ანუ აღჭურვილობის საწყობი. ამ დროს მოხდა მიწისძვრა და მიწისძვრის დროს რასაკვირველია ეს აფეთქდა ეს უზარმაზარი საწყობი და ამის გამო არის რომ ნარიყალა მხოლოდ ნანგრევების სახით არის სამწუხაროდ შემორჩენილი. თორე ნარიყალა იყო უზარმაზარი, გრძელდებოდა აი იქეთ ქართლზე და სადაც არის და ძალიან დიდი ნაგებობები იყო, ძალიან დიდი ნაგებობები. მხოლოდ ნანგრევები არის შემორჩენილი. ეხლა ის ეკლესია, ეს არის წმინდა ნიკოლოზის ეკლესია,
აგებული იყო მე-11 საუკუნეში ორიგინალი, მაგრამ სამწუხაროდ პირწმინად განადგურდა. პირწმინად განადგურდა და ეს არის მხოლოდ ახლებული, მაგრამ საფუძველი ამ ეკლესიის აგება ჩაიყარა მე-19 საუკუნის ბოლოს. ის ეკლესია ზემოთ ახალია, ამდენად დიდი ისტორიული თვალსაზრისით მნიშვნელობა იმას არ აქვს. ეხლა რაც შეეხება ნარიყალას მარცხნივ, აი ქუდირუარი, აბა ეს რა არის გამოიცანეთ. ეს არის მეჩეთი. ანუ უნდა ამიტომ მე რო თბილისის ტოლერანტული ქალაქია. ანუ და ეს მეჩეთი საყურადღებო ინფორმაციას მოგაწვდით სოფლიოში ანუ მუსულმანების სალოცველო, ხო, თბილისელი მუსულმანების სალოცველო. როგორც ქრისტიანობაში არის მრავალი მიმდინარეობა, როგორც კათოლიციზმი, მართლმადიდებლობა, ჩვენ მართლმადიდებლები ვართ. პროტესტანტები, ევანგელისტები, ასე შემდეგ. ასევე მუსულმანობაში არის, მუსულმანებს აქვს, ჩვენს მაჰმადიან მეგობრებს აქვს ორი ძირითადი მიმდინარეობა, შიიტები და სუნიტები. ანუ სპარსელები, დღევანდელი ირანელები არიან შიიტები, თურქები არიან სუნიტები. ეს მეჩეთი აგებული არის მე-17 საუკუნეში, მერე განახლებული არის მე-19 საუკუნეში, მაგრამ რით არის ღირსშესანიშნავი ეს მეჩეთი? სოფლიოში, ხას უსვამ ბავშვებო, სოფლიოში ეს არის ერთადერთი მეჩეთი, სადაც როგორც შიიტები, ასევე სუნიტები მშვიდობიან და მეგობრულად ერთად ლოცულობენ. ასეთი ტოლერანტები, რომელიც არ ხდება არსად, ვინაიდან სხვა მუსულმანურ ქვეყნებში შიიტების სამლოცველოში სუნიტები ვერ შედიან და ასევე პირიქით სუნიტების სამლოცველოში შიიტები ვერ შედიან. ამით ხასიათდება ეგა. ეხლა ჩვენ წინ ხას უსვამ კიდე თბილისის ტოლერანტულობას და მრავალეროვნებას. ჩვენ წინ არსებული ტაძარი, ეს არის სომხური ტაძარი, ასევე ისტორიული მნიშვნელობის. აი ამ სომხურ ტაძარში არის დაკრძალული ცნობილი ქართველი სომეხი ეროვნების, ქართული სომხური ეროვნების წარმოშობის დიდი პოეტი საიათნოვა. და როცა საქართველოს დიდი მწარმოებელი ჯალალედინი შემოიცია საქართველოს, მატიანეები აღწერენ როგორ გამოვიდა აი ამ ეკლესიასთან მოხუცი, თეთრწვერა მოხუცი, ის იყო ძალიან დიდი ასაკოვანი ადამიანი იყო და როგორ აკუწეს ის სპარსელებმა და დაკრძალული არის იქ. ამდენად ყველა ქალაქს ყავდა თავისი ანუ მომღერალი, აშუღი და ასეთივე ერთ-ერთი აშუღი იყო საიათნოვა, მერე იყო ასე ომარ ხაიამი და სხვები. შემდეგ ასევე მრავალი თემიდან, თბილისში არსებული მრავალი თემიდან იყვნენ ასევე ებრაელები და ამდენად თბილისში არსებობს ორი სინაგოგა. იმ სინაგოგასთან ჩვენ დავიდით, აქედან არ ჩანს სინაგოგა, მაგრამ აქ არის სიონის იქეთ უკვე სინაგოგა არის. აი ეს ჩანს, აი ჩანს პატარა. აი სიონის შემდეგ არის დიდი სამრეკლო რუსულ სტილში, რუსული კლასიციზმის სტილში აგებული სამრეკლო და იმის იქეთ არის სინაგოგა. აგებული არის მე-20 საუკუნეში. მოგეხსენებათ წეულმა ებრაელები ასე მოიხსენებენ, როგორც ჩვენ მოიხსენიებთ წეული ჯალალედინი, წეული აღა-მაჰმად-ხანი ქალბატონო ასმად, ასევე მოიხსენებენ ებრაელები წეულ ნაბუქოდონოსორს, ბაბილონელ მეფეს, ეს ისტორიულად, რომელმაც ისრაელების სახელმწიფო გააუქმა, დაშალა და განდევნა პირწმინდად ეს ებრაელები საკუთარი მიწიდან, ანუ იუდეადან, ისრაელიდან. იმის შემდეგ საცოდავი ებრაელები მთელ მსოფლიოში მოდებულები იყვნენ და ერთ-ერთი პატარა შტო მოხდა საქართველოში, მათ შორის პირველად მცხეთაში და ის ორი დიდი პიროვნება, რომლებმაც ქრისტეს კვართი თბილისში მცხეთაში ჩამოიტანეს, იყვნენ ელიოზ მცხეთელი და ლონგინოს კარსელი, ორივე ქართველი ებრაელები. ამდენად ებრაელებთან ჩვენ განსაკუთრებული ურთიერთობა გვაქვს, ვინაიდან უკავშირდება წინა ქრისტიანულ ეპოქას, ასევე ქრისტიანულ ეპოქას და ისინი ძალიან აფასებენ. ისინი ყველაზე მეტად ინტეგრირდნენ ქართულ სივრცეში, ქართულ სინამდვილეში, გვარებიც ქართული მიიღეს, და დღესაც მისწრიან საქართველოს და დიდი ნოსტალგიით, რომლებიც წავიდნენ ისრაელში, კარგებს არ გავაგზავნა ამაზე. ეხლა, რაც შეეხება თბილისის უმთავრეს ღირსშესანიშნაობას, მე ცოტა დიდხანს ვისაუბრებ აქ ბავშვები, ვინაიდან ეს ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია. მე უფრო მოგეხსენება თბილისი დააარსა ვახტანგ გორგასალმა მე-5 საუკუნეში, თბილისის საქართველოს უდიდესმა მეფემ, რომელმაც შესაბამისად ასევე ქრისტიანული ტაძრები და საეპისკოპოსები შექმნა საქართველოში და თბილისის აღშენება
დაარსება უკავშირდება ვახტანგ გორგასალს, მაგრამ აღშენება თბილისის უკავშირდება მის შვილს დაჭის. ეხლა რაც ეხება ამ ძეგლს, ჩვენმა დიდმა მოქანდაკემ მერაბ ბერძენიშვილმა, ბოდიში ელგუჯა ამაშუკელმა, ბერძენიშვილს სხვა აქვს. ელგუჯა ამაშუკელმა შექმნა ეგ ძეგლი და აქამდე აქ რა იყო. მოგეხსენებათ, როცა რუსეთმა საქართველოს დაიპყრო 19 საუკუნის დასაწყისში, აი აქ მეტეხის ადგილზე რუსებმა შექმნეს დიდი სატუსაღო ციხე. და ეს ციხე მთელი 19 საუკუნისა და მე-20 საუკუნის დასაწყისის განმავლობაში იყო უზარმაზარი ციხე, ასმათ და სხვადასხვა სტალინის აქ იჯდა და რა ვიცი ვინ არის და აი ციხე. აქ სადაც ჩვენ აქ ვიმყოფებთ, აქაც ციხე იყო. ვინაიდან ეს გასაქცევად ძალიან ძნელი იყო და ამდენად რუსებმა გააკეთეს ციხე. მაგრამ 1967 წელს ჩვენმა ძალიან კარგმა ხელოვნებმა მოიფიქრეს ასეთი რაღაცა. მიაღწიეს იმას, რომ მთავრობამ აიღო ეს უგვანო მშენებლობები, რომლებიც ამახინჯებდა ქალაქს და არანაირად არ აკეთებდა ქალაქის იერსახეს და ელგუჯა ამაშუკელმა აქ დადგა ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი ძეგლი ვახტანგ გორგასალისა, რომელიც ასე ამაყად გადახურებს ქალაქს და ისტორიულად იგულისხმება რა, აი მარჯვენა აწეული ხელი ნიშნავს, რომ აქ უნდა დაარსდეს ქალაქი, ეს იყო მეფული ბრძანება. და გვერდზე ჩამოკიდებული ხმალი კიდე ნიშნავს, ვინც ამას შეეწინებოდა, ის ხმით აიკუჭებოდა. ანუ მეფის დიდი, კაცრი, ასევე ყარი სურვილი არის გასხივოსნებული აი ამ ძეგლში. ანუ 1967 წელს დაიდგა ეს ძეგლი და იმის შემდეგ თბილისის მთავარ ღირსშესანიშნაობად ითვლება. ეხლა მოგეხსენებათ თბილისის აი ამ ძველ უბანში, სადაც მთავარი მაჯისცემა იყო ქალაქის, ყველა მოედანს თავისი სახელი ერქვა. გითხარით მე კიდევაც პურის რიგი, რკინის რიგი, ბამბის რიგი, რკინის რიგში იყო მჭედლები ძირითადად. და იმ მოედანს, რომელსაც ეხლა ვახტანგ გორგასალის სახელი ქვია, ამას ერქვა, გაგიკვირდება თათრის რიგი. ეხლა თათრის მოედანი, რატო ერქვა თათრის მოედანი? ძირითადად აქ იყო ვაჭრობა, ბაზრობა იმართებოდა. აქ იმართებოდა ბაზრობა და აქედან გამომდინარე აქ ირეოდა უამრავი ხალხი და აი ამ მოედანს ისტორიულად ერქვა თათრის მოედანი. შესაბამისად, რუსთაველის პროსპექტს, ჩვენთვის საყვარელ რუსთაველის პროსპექტს ერქვა გოლოვინის პროსპექტი. ვინ იყო გოლოვინი? გოლოვინი იყო რუსი მეფის ნაცვალი და მოგეხსენებათ, ქვეყანა რუსეთმა როცა დაიპყრო საქართველოს და კავკასია მთლიანად, მან დასვა საქართველოში და კავკასიაში მეფის ნაცვალი. ეს მეფის ნაცვალი იყო გოლოვინი, რომელმაც წამოიწყო იმ ქუჩის მშენებლობა და გამომდინარე აქედან დაერქვა სახელი გოლოვინსკი. ეხლა ამ ქუჩას ქვია ამჟამად ქვია კოტე აფხაზი, მაშინ ერქვა ლესელიძის ქუჩა, სხვათა შორის ეხლაც არის შემორჩენილი. წიგნებში მაინც არის გზამკვლევებში შემორჩენილი ლესელიძის ქუჩა, მაგრამ ეს ბევრს ამითი დაბნეულობაში არ შეხვიდეთ. მაგრამ კოტე აფხაზი იცით ვინც იყო? დიდი ისტორიული პიროვნება, ილია ჭავჭავაძის დიშვილი, რომელიც დახვრიტეს ბოლშევიკებმა საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის ბრალდებით. მაგრამ ის იყო უდიდესი პატრიოტი, მხოლოდ ეხლა დაერქვა სახელი კოტე აფხაზის ქუჩა. სინამდვილეში ლესელიძე ის იყო საბჭოთა გენერალი, ქართველი საბჭოთა გენერალი, რომელიც ომის დროს იბრძოდა გერმანელი ფაშისტების წინააღმდეგ. შემდეგ ეხლა რაც შეეხება ქართლის დედას, ესეც ასევე ელგუჯა ამაშუკელის დადგმული ძეგლი არის. ესეც მოგვიანებით დაიდგა. ეს ისეთი ძეგლი არის, რომელიც მთლიანად გამოკვეთავს ქართველი ერის და ქართველი ადამიანის ხასიათს. ის აწეული მარცხენა ხელში დაჭერილი თასი, ღვინიცალზე თასი ნიშნავს, რომ სტუმარი, რომელიც კეთილი გულით მოვაჩვენს ქვეყანაში, ის იქნება მიღებული მშვიდობიანად, მეგობრად მიღებული და არამტრულად მიღებული. ხოლო ისინი, რომლებიც საქართველოს მიმართ პრობა ჩაიდნენ, ისინი ასევე განადგურდებიან ხმით. აიკუცებიან და განადგურდებიან ხმით, ყოველ შემთხვევაში ისინი მიუღებლები იქნებიან ჩვენთვის. აი ეს არის ეს სიმბოლო არის აი ამ ძეგლში, ქართლის დედაში, სიმაღლით არის დაახლოებით 21 მეტრი და ესეც შესაბამისად ეს ძეგლიც იქცა თბილისის ერთ-ერთ სიმბოლო. ეხლა რაც შეეხება
ჩვენს წინაარსებულ ტაძარს, მეტეხის ძალიან უძვირფასეს ტაძარს, მრავალი საუკუნეების მანძილზე ინგრეოდა ეს ტაძარი, ვინაიდან ეს ადგილი იყო უცხოელი მომთაბარეების ძირითადი ეპიცენტრი და ქვეყნის ნაცნობი ისტორიული პიროვნება წმინდა შუშანი, რომელიც ქრისტიანობის ეწამა და რომელიც წამებით დილეგში ჩააგდო თავისმა მეუღლემ მარსგენმა, მისი წმინდა ძვლები დასაფლავებული არის აი ამ სახლში, მაგრამ სად ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ ვუშვით, მაგრამ დიდი მნიშვნელობა არ აქვს, სიმბოლურად ვიცით რომ წმინდა შუშანი კი აი ამ ტაძარში არის დასაფლავებული. ეხლა ეს ძეგლი ძირითადად აი ამ სახით, როგორც ეხლა ჩვენ ვხედავთ, აგებული არის მე-13 საუკუნეში დიმიტრი თავდადებულის დროს. სანამ დიმიტრი თავდადებული წავიდოდა ოქროს ურდოში მონღოლებთან და მანას სამწუხაროდ მას თავი მოკვეთა იცის და ის წმინდანად არის შემორჩული, აი მანამდე აიგო ეს ძეგლი, მაგრამ მას შემდეგ იყო ძალიან ლამაზი ტაძარი, შიგნით იყო უძვირფასესი მოხატულობები, უძვირფასესი ფრესკები, მაგრამ როცა რუსები შემოვიდნენ მე-19 საუკუნის დასაწყისში, მას ჰქონდათ ასეთი ცუდი თვისება, რომ ამოიძირკვათ ქართული გენი, ქართული სული, ქართული სულისკვეთება, ქართული ფერწერა, მხატვრობა, ხელოვნება და კულტურა შიდა ფრესკებს, შიდა სივრცეებს, შიდა ანუ ინტერიერს ანადგურებდნენ იმ თვალსაზრისით, რომ ხებავდნენ თემს. აი აქედან არის რომ ჩვენ ანანურში არ აგვაქვს არც ერთი ფრესკა შემორჩენილი. აქედან არის გამომდინარე რომ სვეტი ცხოველში ძალიან მწირად არის შემორჩენილი ფრესკები და შესაბამისად აი მეტეხში თითქმის აღარ გვხვდება ჩვენ ფრესკა. ძირითადად ის რაც იყო ორიგინალები, ყველა არის განადგურებული, გადაღებილი. ნუ ესეთი იყო ისტორიის წარე ისტორია, ჩვენი ბედიკუხმართი ისტორია რასაკვირველია, მაგრამ საბედნიეროდ ეს ტაძარი შემორჩა და დღესაც აქ მიმდინარეობს წირვალოსვა, როგორც წესი და რიგია, ისე მართლმადიდებლები მოდიან და გარდა ამისა, ყველა ადამიანი, ყველას უფლება აქვს შევიდეს და მოილოცოს ტაძარში. ეს ტაძარი მე-12 საუკუნეში არის აშენებული, თვითონაც არის ფიზიკურად, რაც ჩანს და საძირკველი მე-5 საუკუნის ვახტანგ გორგასლის მეფის პერიოდში არის. აქ არის საფლავი წმინდა შუშანიკის, შეგიძლიათ მოილოცოთ. და ესეც ვახტანგ მეფის დროინდელი სიტუაცია არის, თვითონ მეფემ გადმოასვენა ცოტავიდან შუშანიკი და ტაძარში არის დასაფლავებული. ხო, ღვთისმშობლის სახელობის არის, ღვთისმშობლის სახელობის არის ტაძარი. უკვე 11 საუკუნე არის გვეწოდებს მართლმადიდებლური ეკლესიის წინამორბედი. მე როგორც გითხარით, ტაძარი ის შემოინახა მე-12-13 საუკუნეში აგებული მარში და მხატვრობა გამომგდა, მაგრამ ამდენი ჩვენ ახლა რაც ხატები გვაქვს, ეს არის სიმბოლური ხატები, ჩვენი წმინდანები, ყველა ჩვენი წმინდანი აქ არის. ეხლა აღსანიშნავ პირველი თავისი ხატი, ჩვენი დიდი პატრიარქის შექმნილი ხატი, რომელსაც ქვია საქართველოს დიდება. ახლა ყველა წმინდანი გამოხატული, აი აქ, რომელსაც კი საქართველოსათვის თავი დაუდია ისტორიის მანძილზე, ის არის გამოკვეთილი, როცა ჯალალ ედინმა თბილისი აიღო და ისინი ხო მეტეხის ხიდზე ისტორიული წყაროებით 20,000 ზოგი წყაროებით 100,000 ქართველი ეწამნა და არ მიიღეს ქრისტიანობა, ვინც არ მიიღებდა ქრისტიანობას, თავს აჭრიდნენ ამ ქვაში, ეს არის სიმბოლურად გამოხატული აქ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ტევადი ხატი არის. შემდეგი ჩვენი ყველაზე მთავარი წმინდანი, წმინდა გიორგი, რომლის სახელობისაც არის საქართველოს ძირითადად ჩვენი მფარველი ანგელოზი, ყველა ქვეყანას თავისი ანგელოზი ყავს, თავისი მფარველი ყავს, ისაც ჩვენი წმინდა გიორგი. შემდეგი წმინდა ნინო, რომელიც ჩვენი უდიდესი მეფე თამარ მეფე, რომელიც ასევე ქრისტიანულმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხა. აი, თამარის. ესენი არიან სულ ახალი და წმინდა ნინო არის გამოსახული ახლა. აი, ეს მინდოდა მეთქვა, რომ ამის შემდეგ ადვილად ისმის. ეს
ზიდა და ეს ნინო ჩვენ ქრისტიანობის გამოცდილებელი თამარ მეფე, წმინდა თამარ მეფე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს კიდე მაცხოვარი ხო? ეს ხატი ახალია, პატრიარქის დახატულია. ჩვენი პატრიარქი და ეხლა ეს გამრავლებულია. ყველა აზარში თქვენ შეხვდებოდა აი ამ ხალხს. საქართველოს დიდებას, მაგრამ გამრავლებულია, მაგრამ ორიგინალი შეიქმნა კათოლიკოს პატრიარქის მიერ. ეხლა რა შეიძლება აი ამ დიდ სავარძელს. ხო. ეს სავარძელი არის ძალიან საერთო განსაკუთრებული და არავის არ აქვს დაგდომისება გარდა პატრიარქის. პატრიარქის როცა მომგზავრდება ხოლმე რა პატრიარქი. ეს არის იერარქიული კანონი. ეს არის ხელშეუხებელი სავარძელი მხოლოდ დიდი საქართველოს ეკლესიის მთავრესი რეგიონთა პროტესტის ნიშნად აი არის ასეთი საშუალება გრაფიტის ეძახიან და გრაფიტით ასე ხატავდნენ იმ კედელს. ამით გამოხატავდნენ პროტესტს. ასე იყო მოხატული მთელი ბერლინის კედელი. მოწამებულებად აღესრულნენ. მნიშვნელობა არ ჰქონდა ისინი იყვნენ ქართული წარმოშობის, სომხური, ებრაული, სელჩუკური თუ ასე შემდეგ. არა. ერთ-ერთი ასეთი ცოცხალი მაგალითი არის წმინდა აბო, რომელიც იყო არაბი, რომელიც თქვენთვის ნაცნობია აბოს ამება და რომელიც ეწამა ქრისტიანობისათვის ამდენად იმდენად მშობლიური არის ჩვენთვის, რომ ქართულმა კაცმა ის მიიღო როგორც საკუთარი სისხლი და საკუთარი სხეული. ხომ ვისწავლეთ აბოს სამება. აი წმინდა აბო, როცა მას თავი მოკვეთეს მურვანყურუს ჯალათებმა, ერთ-ერთი ვერსიით, ერთი ლეგენდით თვითონ მისი ტანი დაკრძალეს აქ. თავი გადააგდეს აწამეს და მოკვეთეს თავი. დააწვეს ტანი ხო, ყოველ შემთხვევაში ჩვენმა ქართველმა ღვთისმოსავებმა, ეკლესიის მსახურებმა მოახერხეს და მისი წმინდა ნაწილები მოათავსეს აი ამ ადგილში და ამის შემდეგ აი პატარა ტაძარს აბოს სახელი ჰქვია. უწმინდესმა და უტილიტარესმა დახატა 100.000, ზოგიერთი ვერსიით 20.000. ზოგი ფიქრობს რომ თითქოს გადაჭარბებული იყო და 100.000 მოსახლე, მაგრამ ჩვენ ჩავთვალოთ რომ მინიმუმ 20.000 ქართველი ეწამა მოწამებრივად ქრისტიანობისათვის და ის ქართველები, რომლებიც არ დაემორჩილინენ უცხოელთა ნებას, არ მიიღეს მუსულმანობა, თავს აჭრიდნენ ყრიდან პირდაპირ მტკვარში და ამის შემდეგ აი მოწამებრივად ყველა წელს აღინიშნება ეს 100.000 მოწამის სახელობის დღე, ხსენების დღე. ქართველები მოდიან მადლიერების ნიშნად ყვავილებს ყრიან, სიმბოლური დატვირთვა თუ აქვს ამას, რომ ამითი ერთადერთი რითაც შეგვიძლია პატივისცემენ იმ მოწამეებს, რომლებიც აღესრულნენ მოწამებრივად და არ მიიღეს ქრისტიანობა. ეს წყალი სახეზია დღესაც, ეს არის გოგირდოვანი წყალი, რომელიც მოედინება ზემოდან ეხლანდელი ბოტანიკური ბაღიდან და ეს პატარა სიმბოლი, პატარა აი სკულპტურა ასახავს სწორედ იმ ლეგენდას, რომელიც არის მოთხრობილი ხოხბის შესახებ. აი ეს არის წმინდა სიმბოლური დატვირთვის მქონე სკულპტურა და ნაგულისხმებია ის ხოხობი ლეგენდის მიხედვით, რომელიც ჩავარდა წყალში, მის შემდეგ ანტიბიოტიკა იმოქმედა და გაცოცხლდა და გაფრინდა. მოდით ვავშოთ. მოქმედია ეს აბანოები ახლა? ეხლა აბანოებს რაც შეეხება 24 8 ეს ყველა მოქმედია 24 საათის მანძილზე. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით თბილისის ისტორიულ ცენტრში, ისტორიულ გულში, სადაც დაიწყო მართლა საკვანი, სწორედ ამ უბანს ერქვა კალა და ეს რა იყო აბანოები? აბანო დუბანი ერქვა ამას. აბანო დუბანი იყო თბილისის და თბილისელთა გართობის, დასვენების, კულტურული ღონისძიებების უმნიშვნელოვანესი აქტი. მაშინ ხო არ იყო მუსტაიდის ბაღი, ფუნიკულიონი არ იყო, არაფერი არ იყო. ამდენად განსაკუთრებით ქალბატონები მოდიოდნენ და ძველი ტრადიციით თუ ქალბატონს ახალი კაბა ჰქონდა შეძენილი, პირველი უნდა განბანილი იყო კარგად და აქ უნდა ჩაეცვა, აქ უნდა გაფრანკულიყო, მაშინ იყო არ იყო ამდენი პამადები, მაშინ იყო ფერმარილები, ასე შემდეგ და ეს დღეს ატარებდნენ აქ. არ იყო პატარა სასადილო ოთახების კაფე გავარდა პირობითად აქ. მაგრამ ერთი რამ არის მნიშვნელოვანი, მომისმინეთ ასევე ჩვენ მოგეხსენებათ კავკასიელები და აზიელები ვართ და კვირაში 7 დღე და კვირაში 7 დღიდან სპეციალური დღეები ქონდა გამოყოფილი ქალებს. სადაც იმ დღეებში
სამშაბათს და ოთხშაბათს. ვერცერთი მამაკაცი აქ ახლოს ვერ გადაჭარბობს. აი ეს ტრადიციაა. ეხლა აი ამ აბანოების ყველაზე მთავარი ფიგურანტი ვინ იყო? ყველაზე მთავარი ფიგურანტი აბანოებში იყო ხანუმები. აი მთელი ჩვენი პიესები, დრამატურგია ხანუმებს ვახსენებთ. ხანუმა იყო მაშინ ძირითადად ქორწინებები ხდებოდა გარიგები. ეს იყო მთავარი მაჭანკალი და რომელიც დასაფარი არაფერი არ არის, როცა მაგალითად სასიძოს არჩეული ყავდა მეწყვილე პატარძალი, მისი ოჯახის წევრები ან თვითონ სასიძო უხდიდა ფულს ხანუმას და მხოლოდ ხანუმას ჰქონდა უფლება ქორწინებამდე ენახა გახსნილ მდგომარეობაში ქალბატონი რაიმე ნაკლი ხო არ ჰქონდა, ან ხო არ იყო რაღაცა ნახინჯი რაღაცა ეს აი ასეთი ფუნქცია ჰქონდა. ასეთი ფუნქცია ჰქონდა ხანუმას და ამდენად ხანუმის პროფესია მაშინ იყო ძალზედ სარფიანი. ხანუმობა ეს სხვათა შორის ხანუმობა ქალბატონ ასმას იყო ძალიან დაფასებული. ანუ ქორწილი იყო თუ რაიმე იყო ხანუმა მოგზამდება ხანუმა ესე იგი ხანუმობა ყველას არ შეეძლო. ქეთო და კოტეში რო არის ხანუმა იყო ყველგან მიღებული ხანუმა იყო ფინანსურად ძალიან ანაზღაურებადი ყველა ცდილობდა ხანუმა ფული მოეგო რომ რაიმე ნაკლი არ თუნდაც ცოტა გამიკრძოებასაც ჰქონდა ადგილი ზოგჯერ ხანუმა გამოიჩინდა ხოლმე კეთილშობილებას თუ რაიმე პატარს რაიმე ნაკლი ჰქონდა გამოიჩინდა კეთილშობილებას და დაუმალავდა იმას იყო ასეთი მაგრამ სამაგერო ცოტა ფულსაც აიღე ამდენად ცოტა სარფიანი საქმე იყო ხანუმა, მაგრამ ამდენად დაფასებული საქმე იყო. ეხლა რაც შეეხება აბანოებს, ყველა აბანოს ჰქონდა თავისი სახელი. იყო სამეფო აბანო, აი ეს სამეფო აბანო არის, აწერია კიდევ სამეფო აბანო, სადაც მხოლოდ მაღალი წოდების ადამიანები და ხო, შემდეგ იყო აწერია ეს კითხვაა აღიარებულია ესა და ყველაზე უმნიშვნელოვანესი და არქიტექტურული თვალსაზრისით ულამაზესი აბანო, რომელიც შემორჩა დღევანდლამდე არის ორბელიანების ჭრელი აბანო, ჭრელი ქვია იმიტომ რომ მისი გარე ფასადი მოხატული არის უიშვიათესი მოზაიკის ქვები და აქედან გამომდინარე შემორჩა მას სახელი. ორბელიანები, ვინაიდან მისი ორბელიანების საგვარეულო და ამას შესაბამისად ამისაოს აბანოები იყო შემოსავლისწყარო ამოფენის გარეთ. გარდამისა იყო აბანოები, რომელსაც ერქვა სუმბათოვის აბანო, ანუ სუმბათაშვილები ფლობდნენ იმ აბანოებს და შესაბამისად ის ფული რაც შემოდიოდა. რომელი? ეს გულოს აბანო, ეხლა ეს თანამედროვე არის. გულოს ეხლა სიძველესთან და ისტორიას არ ვიღაც და გულო არის ეხლა აკაური და პატარა ფულს აკეთებს და მიბაძა ისტორიას ბავშვებოდა. გულოს აბანო დაერქვა შესაბამისად როგორც ზოგი აქვეყნებს. მოცის აბანოს და სუმბათოვის აბანოს და ორბელიანების აბანოს. ეხლა რაც შეეხება ორბელიანების აბანოს ჩვენ რუსებთან მოგეცემა ჩვენი ამჟამად დაძაბული ურთიერთობა გვაქვს, მაგრამ ჩვენ რუსულ კულტურასთან არაფერი გვაქვს. და აი ამ ორბელიანების აბანოში, ჭრელ აბანოში ორი დიდი პიროვნება იმყოფებოდა, რომლებიც აქტონებული გამოიყენა. აი ამ აბანოდან ეს იყო პუშკინი, ალესანდრე პუშკინი, დიდი რუსი პოეტი და რომლის საპატივცემლოდ ეს ქვა, მემორიალური დაფა ეხლა შემორჩენილია, გაჩვენეთ იმას 1829 წელს პუშკინი იმყოფებოდა ამ აბანოში, განიბანა, მოისვენა, ისიამონა, რასაკვირველია და ასევე ისტორიული სიტყვები დაწერა ტოლსტოიმ, ასევე დიდმა რუსმა მწერალმა, რომელიც იმყოფებოდა ორბელიანების აბანოში მე-20 საუკუნის დასაწყისში და ასეთი რაღაცა თქვა. მხოლოდ აქ ვიგზენი თავი პომპეუსთან. აი დიდი რომაელ მხედართმთავარს სარდალ შეადარა თავი და მხოლოდ აქ ვიგზენი მე სიამონება პომპეუსისა და გართობა ლუკულუსისა. ლუკულუსიც ასევე მეორე დიდი რომაელი სარდალი იყო. ამდენად ძალიან ისტორიული თვალსაზრისით რასაკვირველია უზურპასესია, მაგრამ რაც შეეხება აი მინარეთებს, აი ეს აშკარად სპარსული გადმონაშთი არის, ვინაიდან იმ დროს საქართველოს მე-17 საუკუნეში სპარსეთის უღელტეხილში იყო, სპარსეთის გავლენის ქვეშ იყო და შესაბამისად ეს გავლენა კულტურაზე და არქიტექტურაზე აისახა და ამდენად ის ორი მინარეთი არის სპარსული არქიტექტურისათვის დამახასიათებელი ნიმუში, მაგრამ შესაძლებლობა ჯდება საერთო არქიტექტურულ ხედში. ეს არის ჩვენი ისტორია. იყო ეპოქები, როცა სპარსელები ფლობდნენ საქართველოს, იყო ეპოქები, როცა რუსები იფლობდნენ საქართველოს. არის ბოკლომები და იქ წვილები ახალ დაუჯერებულები მოდიან და თავიანთ ბოკლუმს ამაგრებენ
და აი თქვენ ხედავთ რომ ადგილიც აღარ არის უკვე ისა რომ იმდენი დააბნევდნენ. ფოთლომია, თორე ეს ნიშანდობლივია როგორც პარიზისათვის, ასევე ლონდონისათვის, მიუნხენისათვის ძალიან ბევრი მინახავს და ეს არის სიმბოლური აქტი ერთგვარი რომ ამშვენებს ამას. გოგირდის წყლის ხეობაში ვარ, რომელსაც ქვია ლეღვის წყალი. აი ამ პატარა მდინარეს ერქვა ლეღვის წყალი. ლეღვის წყალი. სხვათა შორის აი ამ ლეღვის წყალმა იწოდა საშინელი ადინება. ტიპი, რომელსაც ქვია იტალიური ეზო. რა იყო იტალიური ეზო? აი ესე ორ სამსართულიანი ხის ბალკონიანი ნაგებობები, სადაც ადამიანები ძალიან ვიზრო ცხოვრობდნენ, მაგრამ უამრავი ოჯახი ცხოვრობდა და ჰქონდა ძალიან დიდი ნაკლი, ძალები ჰქონდა. ყველანი ადამიანები ვარ. ტუალეტი იყო საერთო. და აბაზანა და ასე შემდეგ სველი წერტილები იყო საერთო, მაგრამ გამომდინარე აქედან თბილისში ჩამოყალიბდა აი იტალიური ეზოდან გამომდინარე ისეთი ტიპი ადამიანებისა და ტიპაჟი ესეთი თბილი ატმოსფერო, ერთად იხდიდნენ ქორჭილებს, ქელეხებს, აი ისიც არის პიესაც არის ერთხელ დაიხოცნენ და მე იქოცინეს ხანუმა ასე შემდეგ იყო მხიარულება არ იყო ადამიანები ესე ჩაკეტილები ძალიან დიდი სითბო იყო ადამიანებში და ეს იყო სწორედ იტალიური ეზოს დამსახურება და ეს არის თბილისისათვის დამახასიათებელი იტალიური ეზოს ტიპი რომელიც არის ტიპიური სხვაგან არ ხდება ასეთი რაღაც ჟან შარდენი მოგზაურობდა საქართველოში თბილისში მთლიანად კავკასიაში მის საპატივცემლო და ამ ქუჩასაც ქვია შარდენი ეს ერთ-ერთი პრესტიჟული უბანი მთელ ძველ თბილისში აქ სავსე არის ტურისტული სეზონი, როცა არის ტურისტები და აი ისინი, მაგრამ ეს ისტორიული სახე შენარჩუნებული აქვს. აი ესეთი ვიწრო ნეაპოლიტანურ სტილში გაკეთებული ვიწრო ისა გასე და ვიწრო რა იყო ქარვასლა? დღესდღეობით დავუშვათ ელენე, თუმად სავაჭრო ცენტრი, რა თქვა და აი ახლა მოლები რო არის ჩვენ ტერმინოლოგიით, მაშინ სხვა არაფერი არ იყო. აქ იყო მთელი შეკვების ადგილი, ეს აქ იყო სავაჭრო, გარიგებები, ვაჭრობა და აქ დუღდა ცხოვრება იყო შემოსავლის წყარო. აბა ერთი მოკლე პატარა რაკურსი გავაკეთოთ. აი რა ბიუსტი არის ესა და რა შეიძლება ეს იყოს. აბა გამოიცანით ჩემო კარგი. აბა გამოიცანით. ეს ბიუსტი არის მედეია აქ არის გახმოვანებული არის ის ლეგენდა ოქროს საწმისზე და აი ოქროს ბერძზე გადამზარი მედეა რომელსაც ხელში უჭირავს ფოთოლი ეს ფოთოლი ისი ნიშანია ხის რტო ანუ მედეა განთქმული იყო თავისი მედიცინის ცოდნით და არის ვერსია ასეთი რომ ტერმინი მედიცინაც მედეიდან დაიბადა. ამას მთელი მსოფლიოს მეცნიერები იზიარებენ, ვინაიდან სხვა ახსნა მედიცინას არ აქვს, მოგარგებო და აი ეს იმას სიმბოლურად გამოხატავს იმას რომ მედეა როგორც ეს მედიცინის სული ჩამდგმელი და ეს სიმბოლო არის გამოხატული აქა თბილისის უძვირფასესი ისტორიული და არქიტექტურული ძეგლი. როცა საქართველოს სულთან-ხუთავი ჯალალედინი შემოიწია საქართველოს მე-12 საუკუნეში მონღოლებამდე მან ასე ისურვა აი ამ ვერაგმა და სასტიკმა ტახტი დაადგმევინა გუმბათზე და იქედან უყურებდა როგორ აწარმოებდნენ მისი ჯალათები ქართველებს რომლებიც არ დაემორჩინენ, არ დანებდნენ, არ დაემონნენ და ქრისტიანობა არ დათმეს და არ გადავიდნენ ისლამის ძულზე და საზოგადოებრივ ყვედნენ თავებს და ყვედნენ ვარში. მე როგორც ვიხარი, თბილისის თავზე ბევრი უბედურება დაატრიალდა, ყველა დამპყრობელმა თავისი კვალი დატოვა და ერთ-ერთი კვალი ისინი აი აქ როცა რუსები შემოვიდნენ, ის არ დაჯერდნენ აი ამ გუმბათს, იმ სამრეკლოს, სადაც ქართული სტილში არის ნაგები და აღარ რუსული კლასიცისტური სტილში ეს აი წმინდა დედყობა რუსული კლასიცისტური სტილის სამრეკლო აგებული არის 1812 და მიუძღვნეს კარგად ბოროდინეს ომს, როცა ნაპოლეონზე გაიმარჯვეს რუსებმა. ეხლა რაც შეეხება სიონის ტაძარს, სიონის ტაძარი იმდენად არის უზურპასესი, რომ სიონის ტაძარში დასვენებული არის წმინდა ნინოს ის ჯვარი, რითაც ის შემოვიდა საქართველოში, ეს არის მარცხენა მხარეს, საკურთხევლიდან მარცხენა მხარეს, იქ არის დასვენებული ნიშაში მოთავსებული, ეს არის უდიდესი რელიკვია საქართველოში, თითოეული ქართველის უდიდესი რელიკვია, რომელსაც ყველანი ვალდებულია ძვირფასად ეხლა რაც შეეხება შევიდნენ ბავშვები ძეგლი მოხატული არის ძეგლი აგებული არის ბოლოს დასრულებული სახით მე-17 საუკუნეში და დროთა განმავლობაში რასაკვირველია ინგრეოდა მაგრამ
ქართველი მეფეების და სამეფო კარის ისტორიული ვალდებულება იყო. პერმანენტულად დანგრეული შენობები აეგო და მოიყვანა იმ ისტორიული სინამდვილეში იმ ისტორიული ორიგინალობის შესაბამისად როგორც იყო ის თავიდან გაგებული. მოხდა საქართველოს ტერიტორიების დაპყრობა ოსმალებისა და სპარსების მიერ. საფრთხე შეექმნა სამხრეთ საქართველოს აზმად, სადაც ინახებოდა საქართველოში სოფელ ანჩი არის დღევანდელ თურქეთის ტერიტორიაზე, ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე. ანჩში იხატებოდა ხელთუქმნელი ხატი, სასწაულმოქმედი ხატი მაცხოვრისა და აი ამ ხატს შეექმნა ზურფასეულებებს, ეკლესიურ ზურფასეულებებს შეექმნა საფრთხე დაკარგვისა, განადგურებისა და გაძარცვისა და საქართველოს სამეფო კარმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ მოერიდებინა ეს უძვირფასესი საქართველოს საკრალური ნივთით და გადმოესვენებინათ დიდი პატივით და დაესვენებინათ ზარის ეკლესიაში. ამის შემდეგ აი ამ ზარის ეკლესიას დაერქვა ანჩის ხატი და სახელწოდებაც აქედან არის, რომ ვიცოდეთ. ბრიაძე ეს არის საქართველოში ერთ-ერთი ცნობილი რეჟისორი, რომელმაც დააარსა მარიონეტების თეატრი, იცით თქვენ თოჯინები როგორია ესე, ეგრეთ და მისი თაოსნობით, მისი არქიტექტურით და მისი პროექტით აიგო ეს შენობა მთლიანად ის თეატრის მისი თაოსნობით და არქიტექტურით აიგო და ეს კოშკი, რომელიც ემსგავსება პიზის კოშკს. პიზა არის იტალიაში ასეთი ქალაქი, სადაც არსებობს ისტორიული კოშკი ერთ-ერთ საოცრებაში, რომელიც არის გადახრილი და ამდენად მიბაძვით გაკეთებულია ეს იმიტაცია იმისი, მაგრამ ეხლა რა არის ამაში ნაგონისმები და ჩადებული? ამას მრავალი ახსნა შეიძლება მოეპოვოს, მაგრამ გაბრიაძემ ამითი ასეთი შინაარსით ჩადო ამაში. ცხოვრება იმდენად ჭრელია, იმდენად რთულია, რომ ყველაფერი აი აწყობილად, ყველაფერი ასე დალაგებულად არ მიდის. შეიძლება ცხოვრებაში მიდიოდეს რაიმე მურუდეთ. მურუდეთ არასდროს ცხოვრებაში ყველაფერი გროტესკული არის ეს ყველაფერი, ცხოვრება ესეთია, ეს არის ცხოვრება. ისე არ არის რომ ყველაფერი დაშტამპული იყოს და აი ყველაფერი ლამაზი იყოს. ხო არის აღმართიც, არის დაღმართიც, არის აღმასვლა, არის დაღმასვლა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს აქვს სწორედ ჩადებული ეს შინაარსობრივად გაყრია. ხალხურ ისტორიულ სანახაობას, რომელსაც ქვია ბერიკები, თქვენთვის ნაცნობია ბერიკაობა, ყეინობა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საქართველოს ისტორიაში იყვნენ ასეთი პროფესიის ხალხი, რასაკვირველია ნერვეყოფლობით, მაგრამ ძალიან დიდი ტალანტის მქონე ხალხი, მუსიკალურად, ლექსით, ასე შემდეგ დაჯილდოებული, რომლებიც ანსახაიერებდნენ სხვადასხვა ფიგურანტებს, მაგალითად ყეინებს, ასე შემდეგ გადასრულები იყვნენ ნიღბებში და ამითი ხდებოდა რაღაც განსაკუთრებულ დღეებში ესეთი გასართობი ღონისძიებები, რომელსაც ერქვა ბერიკები. ის იყო ძალიან მხიარული, დღესაც უკვე აღდგა ეს ტრადიცია და წელიწადში რომელიღაც დღეს აღარ მახსოვს, ტარდება ეს ბერიკობა, მეგონი, აღადგინეს ეს. ხო. და ეს იყო ძალიან უწყინარი, ამასხარავებდნენ, აი ამასხარავებდნენ მეფეს, უფლება ჰქონდა მაგალითად ბერიკას გაემასხარავებინა ნებისმიერი პიროვნება, მათ შორის ყეინი. აი მაიაწყლეთში წვეთებში არის კარგად შემოხსენებული გიორგი თორელი. განასახიერებდა გინდა სარდალს, გინდა ჯალალედინს, გინდა ვისაც გინდა ყველას განასახიერებდა, ეს იყო სრულად უწყინარი და ძალიან მხიარული და ძალიან მეგობრული სანახავი. ნებად ყველაფერს აქვს დავისი დაასაწყისი და დასასრული. შესაბამისად თბილისი იწყებოდა სადღაც და მთავრდებოდა სადღაც. აი სწორედ აქ მთავრდებოდა თბილისი. თბილისს ჰქონდა 6 გალავანი, მაჩო იყო კოჭრის გალავანი, იყო დიღმის გალავანი, ასე შემდეგ, ერთ-ერთი გალავანი იყო აქ. აი ეს გალავანი და 1972 წელს აღმოჩენილი იქნა ეს გალავანი და შემონახული ეს კედელი არის ისტორიული მნიშვნელობის, აქ მთავრდებოდა თბილისი. ამის იქეთ თბილისი არ იყო. ეხლა მე-20 საუკუნის დასაწყისში, როცა შემოივიდა საქართველოში თბილისში პირველი ტრამვაი, მაგრამ მაშინ ელექტრიფიცირებული არ იყო ეს ტრამვაი და გამწევი ძალა იყო ცხენი. რუსულად მოგეხსენება ცხენი არის კონ, დოჟა, კონ. და აქედან წარმოიშვა სახელწოდება კონკა, რომელსაც ხედავთ იმის იმიტაციას, იმ კონკიდან არაფერი არ დარჩენილი, მაგრამ ის იმიტაცია აქ არის აქ შემორჩენილი. იმის იქეთ თქვენ ხედავთ კიდე ადამიანი, რომელიც არის შუქურასთან, კიბით ასული.
იმას ერქვა მეფაზე, ესეც ერთ-ერთი დაფასებული პროფესია იყო მაშინ თბილისში. ახლა ისა ლამპის შუქები იყო, ამის განათება იყო გაზის ან ნავთის შუქები და უღონდ ყველა მეფანას ევალებოდა, ყველა საღამოს მოსულიყო და გამოეცვალა იმის მაშინ ხო არ იყო ამდენად ჩვენ ვართ ახლა ისტორიულ ადგილზე, აქ თავდებოდა თბილისი და დღესდღეობით ეს არის თბილისის ერთ-ერთი მთავარი ქუჩა, ბარათაშვილის ქუჩა, რომელიც მიემართება ზემოთ ავლაბრისაკენ და ისრისაკენ. ისრანი და ავლაბარი ასევე ძველი თბილისის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი.